საღამოში დაბისა გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომელთა უმეტესობა სამსახურს ტოვებს. განცხადება უკვე დაწერა 60-ზე მეტმა ადამიანმა. განათლების მინისტრი, რომელიც დღეს მათ სამსახურში დარჩენას თხოვდა, ცენტრის თანამშრომლებმა უარით გაისტუმრეს. გამოცდების ეროვნულ ცენტრში ვრცელდება ვერსია, რომ დიმიტრი შაშკინი მათ ნაცვლად პოლიციის აკადემიის თანამშრომელთა დანიშვნას აპირებს. ცენტრის ყოფილი თანამშრომლები მოახლოებული გამოცდების სრულყოფილად ჩატარებაზე პასუხისმგებლობას განათლების მინისტრს აკისრებენ. Dialogi დასრულდა, განათლებისა და მეცნიერების ministri ხვალ გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალ დირექტორს წარადგენს. Შაშკინის 2-საათიანი მცდელობის მიუხედავად, მაიამი მინოშვილს თანამშრომელთა უმეტესობა მიჰყვება. ცენტრის 60-ზე მეტი სპეციალისტი თანამდებობას ტოვებს. ჩვენი მხრივ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ გამოსაშვები გამოცდების პროცესი არ შეფერხდეს. Თუმცა აქვე უნდა გავიმეოროთ, რომ ცენტრის თანამშრომლებმა პროტესტის ნიშნად უკვე დაწერეს განცხადებები ცენტრის დატოების თაობაზე. Chakwanas ves politsiis akademiis tanamshromlebit rogurchas. Da, nu chemotkhat ro mivdiva, da ase. Politsiis akademiis tanamshromlebit ratum khalo. Natsili vins gonias ro gamostilebi arian testirebis protsesebshi. Centrul scopului specialistii din Ganganshovit, samnistrușii Gerard Ahali Hamzuanelis, Vinauba Samhelenda, Arts Impact Sadastura Bendrom, Sagamoso Centrul și Poliției Academiei Stanam Shumlebi Dasak Debian, Igjerkide Miminoșulis Gata Usuplebis Motivația Snian. 600 luacen, când au idet, RVAS plus RT modelze, anu s-a atestat o gamostebida RT unarcioi. Rasat ASV, misim Hridan, Opa, Cinagam de Guba. Tabolus. Ასევე პრინციპული წინააღმდეგობა იყო და ასთა სხვადასხვაობა საქართველოში ეთნიკური უმცირესობებისთვის ატესტატების გაცემას, რომელიც მათ საშუალებას აძლევს, რომ გააგრძელონ სწავლა. Დაემუქრება თუ არა საფრთხე როგორც ერთიანი ეროვნული, ასევე სამაგისტრო და მასწავლებელთა გამოცდების ჩატარებას. ცენტრის ყოფილ თანამშრომლებს ამაზე ერთმნიშვნელოვანი პასუხი არ აქვთ. Მე პირადად ამ საფრთხეს გვგრძნობდი და გუშინ ამიტომაც ვთხოვე ბატონ მინისტრს განემართა ჩემთვის ვინიღებს პასუხისმგებლობას. Რა მოხდება თუ ჩავარდა ან ცუდად ჩატარდა, მე გადავდგებიო. Dimitri Shashkinis პასუხისმგებლობის საკითხი ცენტრის სპეციალისტთა მიერ გავრცელებულ ორივე განცხადებაში დაისვა. Ისინი მინისტრისგან გადაწყვეტილების საჯარო დასაბუთებას ელიან. Უწყების პირველყოფითა განმარტებები მათთვის არასაკმარისი და მიუღებელი აღმოჩნდა. Გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი დირექტორი დღეს ქართული ოცნების ლიდერს შეხვდა, როგორც მაიამი მინოშვილმა განაცხადა. Შეხვედრა თავად ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით გაიმართა, როგორც აღმოჩნდა, ივანიშვილი მიმინოშვილის გათავისუფლების მიზეზები დაინტერესდა. Ცფათ მიიღეს ესეთი გადაწყვეტილება აი ამ ცხელ პერიოდში და რა თქმა უნდა ეს ნამდვილად გავს უკვე და ეს არის სრულიად აღმაშფოთებელი იმიტომ რომ მე ყოველას უხსნიდი და ვცდილობ ეს ცდელობა არც არის საჭირო სასაცილო როცა ადამიანები ამაზე ვლაპარაკობთ და გონია რომ ნორმალურ ქვეყანაში ვცხოვრობთ ეს რას ნიშნავს დასრულ ადამიანს როგორ შეიძლება ვასწავლო რა უნდა მოწონდეს რა უნდა მოწონდეს რა სიმპათიები უნდა კონდეს და რა ანტიპათიები ეხლა ვინ დამაჯერებს მე რომ 200000 კაცი ეხლა უცბად ამოიცნეს ლაშა ამ მაშინ ერთადერთი წყარო რჩება სატელეფონო საუბარი და სატელეფონო საუბარი ვინ შეიძლება გავრცელოს ეხლა მოდით ამაზე კომენტარს ნუ არ გავაკეთებთ მე მუდამ როდესაც პოლიტიკურ განცხადებებს ვაკეთებდი და მეკითხებოდნენ რომ როდესაც ვაკრიტიკებდი ჩვენს ხელისუფლებას ნუ თუ არაფერი არ გაკეთებულა კარგი და მუდამ ვასახელებდი ორ პროექტს ეს იყო პატრული პოლიციის პროექტი და ერთიანი ეროვნული გამოცდების შესახებ მუდამ ამბობდი პატრული და პოლიცია მთლიანად დაამახინჯეს და პოლიტიზირებული გახადეს ერთიანი ეროვნული გამოცდები რომელიც რჩება დღეს ერთადერთ პროექტად რომელიც შეიძლება წარმატებად მიიჩნიოთ ჩვენი ხელისუფლების აი აქაც კარგად გამომჟღავნდა ხელისუფლების დამოკიდებულება როგორ უყურებენ და როგორ შემთხვევით და ვისი გაკეთებული ეს რეფორმა აქაც კარგად ჩანს მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ აია მიმინოშვილის გათავისუფლების ერთ-ერთი ვერსია დასახელდა ის, რომ 27 მაის ქართული ოცნების ხარდამჭერ აქციაზე მისი შვილი მონაწილეობდა, თუმცა გადაწყვეტილების პოლიტიკურ სარჩულზე კომენტარი არ გააკეთა დიმიტრი შაშკინმა და მან გამორიცხა, რომ განათლების სამინისტრომ ეს გადაწყვეტილება სწორედ პოლიტიკური მოსაზრებებით გააკეთა. Მადლობა, მალხაშ კადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.